ადამიანებს ერთი დიდი საერთო გვაქვს. Ყველანი ვცხოვრობთ დედამიწაზე. Ფიქრია, რომ ბუნებრივი რესურსი, რომელსაც ყოველდღიურად მოვიხმართ, ერთ დღესაც შეიძლება ამოიწუროს. Ნარჩენების გადამუშავებით შეგვიძლია დედამიწისთვის ახალი ღირებულება შევქმნათ. Გარემოზე ზრუნვის მიზნით თეგეტაში ხარისხდება მეორეული ზეთები, აკუმულატორები, საბურავები და სხვა ნარჩენები. Გადარჩეული მასალა კი სხვადასხვა პარტნიორის საწარმოს მიერ სასარგებლო რესურსად გარდაიქმნება. Ჩვენს მომხმარებელს საჭირო დოკუმენტაცია, ელექტრონულად ეგზავნება. Ეს კი ქაღალდის გამოყენებას მნიშვნელოვნად ამცირებს. ხელახალი გამოყენების მიზნით ჰოლდინგში შეგროვებული მაკულატურა და პლასტმასის ბოთლები პარტნიორ საწარმოებში იგზავნება, რაც ბუნებისთვის ახალ ღირებულებას ქმნის. Გარემოზე ზრუნვა მარტივია. Აღმოაჩინე შესაძლებლობები ჩვენი პლანეტისთვის.